გრძელდება რეგიონული შეხვედრები საოლქო საარჩევნო კომისიებში, რომლის ფარგლებშიც ამჯერად ვიმყოფებით ქუთაისში და გვაქვს შესაძლებლობა სამუშაო შეხვედრის ფორმატში პირადად მივიღოთ ინფორმაცია საოლქო საარჩევნო კომისიის ყველა წევრისგან, რომელიც უკავშირდება არჩევნების სამზადისს და ყველა იმ ადგილობრივ გამოწვევასა თუ საჭიროებას, რომელიც დღეს ინსტიტუციის წინაშე დგას. რა თქმა უნდა, ასეთი ტიპის შეხვედრები არჩევნებამდე კიდევ გაგრძელდება, რათა ჩვენ უფრო მჭიდრო კავშირში ვიყოთ ადგილობრივ დონეზე საოლქო საარჩევნო კომისიებთან, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს არჩევნების ეფექტიანად და მაღალ პროფესიულ დონეზე ადმინისტრირებას. სამუშაო შეხვედრა ბატონ გიორგი კალანდარიშვილსა და ქუთაისის ოლქის წევრებს შორის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ოლქის წევრებს მიეცათ შესაძლებლობა დაესვათ კითხვები და მოესმინათ პასუხები. ჩვენც მოგვეცა შესაძლებლობა მიმდინარე სამუშაო პროცესებთან დაკავშირებით მიგვეწოდებინა მისთვის სრული ინფორმაცია.